საქართველოში UNDP მოქმედ ხელმძღვანელს აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე მომასპინძლა დაგლას უებთან შეხვედრაზე დავით გაბაიძე ერთობლივი ერთობლივად განხორციელებული მიმდინარე პროექტების საერთო მიღწევები და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილა. სტუმარმა დაათვალიერა ინფრასტრუქტურა და გაეცნო მოქალაქეთა ჩართულობის ცენტრის მუშაობას. ევროკავშირისა და UNDP-ს ხელშეწყობით აჭარის უმაღლეს საბჭოში შემუშავდა შენობისა და ვებგვერდის ხელმისაწვდომობის კონცეფციები, რომელთა შედეგად საკანონმდებლო ორგანო რეგიონში ერთ-ერთი პირველია, რომელიც სრულადაა ადაპტირებული შუშუმო პირთათვის. ამასთან ღია მართველობის სამოქმედო გეგმის ფარგლებში შეიქმნა ახალი ვებპორტალი ჩაერთეს კაჯი, რომელიც ადამიანებს ელექტრონულ სერვისებს თავაზობს. ინფორმაცია ვიდეო მასალასთან ერთად უმაღლესი საბჭოს პრეს სამსახურმა მოგვაწოდა. ჩვენ მიმოვიხილეთ ის შედეგები, რომელიც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს გააჩნია ღია მართველობის კუთხით და გაეროს განვითარების პროგრამის დახმარებით. ვისაუბრეთ მოქალაქეთა ჩართულობის საკითხებზე, უმაღლეს საბჭოს გამჭვირვალობაზე, ვისაუბრეთ იმ შედეგებზე, რომელიც ჩვენთვის საამაყოა და ამ პროექტის შემდგომ გაიზარდა მოქალაქეთა ჩართულობა.